მულტიბრენდული მასშტაბური და თანამედროვე ცენტრის 10 წლიანი ისტორია. Mate Motorsi მომხმარებელს გამორჩეულ ხელმისაწვდომ და საუკეთესო პროდუქტს თავაზობს. Ახდენილი ოცნება და ხარისხი, რომელიც ყველა ავტომობილის მოყვარულს აერთიანებს. Ავტოცენტრის დამფუძნებელი გელა ბარკალაია ბავშვობაში დასახულ მიზანს იხსენებს. Zustat, 13 წლის ვიყავი. Ai მათესტოლი ვიყავი, რომ დაიწყე რაღაც მოქმედებები. Mașin ცხოვრობდი სენაკში, იცით, მაშინ იყო ჟიგულები და რაღაცა პატარა კავშირი მქონდა იმ მანქანებთან მაშინ. 13 წლისაც დაიწყე ეს ბიზნესი, ქვია, დღეს ბიზნესია. Მე რასაც მივაღწიე, ყველაფერი არის მათესი. Mate სახელობისა და ამიტომ ქვია Mate Motors. Და დარწმუნებული ვარ, Mate, შენ უფრო მაგარი ბიჭი იქნები და უფრო მაგარ ცენტრებს გააკეთებ და ააშენებ და უფრო მაგარ მეტ ხალხს დაასაქმებ. Თავი არის წესიერად, პატიოსნად და მერე რამდენი ადამიანი გეყოლება დასაქმებული. Უნდა ეცადო ყოველთვის მაინც თანამშრომელი ყავდეს კმაყოფილი, რომ არ გიღალატოს. Nu uitați să vă abonați la canalul meu. Nu uitați să vă abonați la canalul meu. Ჩვენი საქმიანობა იყო პირველად ერთი ცენტრი ავაშენეთ. Იმ ერთ ცენტრში ვყიდი Toyota-ს, Nissan-ისა და Mitsubishi-ს ავტომობილებს. Ძირითადად ჩვენი მომხმარებელი იყო როგორც კერძო ისე სახელმწიფო. Სახელმწიფო დაკვეთასაც გვაძლევდა რაღაც რაოდენობებს მანქანების, ძირითადად პიკაპები ჩამოყავდა უფრო მეტი წილი პოლიციის ავტომობილებისთვის და აქედან დაიწყო ჩვენი ბიზნესი, ჩვენი ურთიერთობა სახელმწიფოსთან. Კვალიფიცირებული პერსონალი და საუკეთესო მომსახურება. Ნებისმიერ მანქანას ჩვენ გარეთ არ გაუშვებთ. Scoagan, rame scoagan, ce va remonta, tara, pirikit, scoad gilidan, mogaut, ciuentan, ciuent, titkmis, kvela na eri specialisti, kvaus, raci, cirdeba, japonur, koreizda, europis automobilis. Tehnicosebi, kvaus, talian, sarcinebuli, tehnicurat, cargat მომზადებული, anu treningebi, certificatebi, ეს ყველაფერი აქვს ჩვენ ხელოსნებს. Ჩვენთან შემოდის უცხო, უმეტესად უცხოური ავტომობილები, რომლის შეკეთებაც ხდება უახლესი მეთოდებით, უახლეს აპარატურაზე და დანადგარებზე. Ჩვენს მომხმარებელს თავაზობთ კომფორტულ სერვის იმ მხრივ, რომ არ უხდებათ ლოდინი რამოდენიმე დღე, თუ რაღაცა ისეთი დეტალია, რომ ადგილზე არ მოიპოვება. Შეკვეთით ხდება და მაქსიმუმ ორ კვირაში ადგილზე გვაქვს ყველანაირი ნაწილი შესაბამისად დაბალ ფასებშიც ვიდრე სხვა კომპანიებში. Mate Motorsi უახლესი ხარისხის პროდუქციას მომხმარებელს ხელმისაწვდომ ფასში თავაზობს. Ისეთი ბრენდები როგორიც არის Saburavi, Cooperi, Michelinis sarețchi aparatebi, Omaxis sarețchi aparatebi, Everettis adiomikebis, rasats vezahit chven amtsebi, servizis danadgarebi, qvelanaeri servizis danadgari gvak chven dges chven kveqanashi. Chveni kompaniya Mate Motorsi dainteresebulia magali kharisqis produktsiis distributsiit sakartveloshi. Chven kompaniashi tsarmodgenilia iseti sakhis tsoplio brendebi, rogorits aris Cooper Tires, americul brandi, ძალიან სახელმოხვეჭილი, ასევე AXA, turculi, soplio giganti, generatorების სფეროში, Castrol Mobili, germanului წარმოების, რა თქმა უნდა, Michelin და Omaxis ნევი წარეცხი აპარატურა, ETS-ის ძალიან სახელგანთქმული ნაწილები, რომელიც ასევე turculi, autogiganti კომპანიის ერთ-ერთი წევრია. Დაბალი ფასი და მაღალი ხარისხი. Ის მანქანები, რომლებიც ჩვენ გამოცადეთ, საკმაოდ კომფორტული და ხარისხიანი აღმოჩნდა. Სხვა ავტომობილების test drive-ს მაყურებელი უახლოეს მომავალში იხილავს.
საქართველოს მასშტაბით არსებული 6 ცენტრი საშუალებას გაძლევთ თითქმის ყველა დიდ რეგიონში საჭიროების შემთხვევაში ავტომობილი შეაკეთოთ და სასურველი პროდუქციაც შეიძინოთ. Თბილისში შემდეგ ავაკეთე მცხეთაში იგივე ცენტრი, მაგრამ მოცულობით უფრო პატარა. Მცხეთა იმიტომ რომ გორის ავტომობილები მცხეთაში რომ მოსულიყო და თბილისში რომ ჩამოსულიყო, ამის შემდეგ საქმე მოითხოვა რომ გავიკეთებია აჭარაში, კერძოდ ბათუმში, ბათუმიდან გავაკეთეთ ზუგდიდში, ზუგდიდიდან გავაკეთეთ რუსთავში, რუსთავიდან გავაკეთეთ თელავში და დღესდღეობით საქართველოში გვაქვს 6 ძალიან დიდი ცენტრი. Რაც უფრო მეტი ცენტრები გვექნება, მით უფრო უკეთესია ჩვენი მუშაობა. ხარისხიანი, რატომ? პირობითად ავიღოთ მცხეთა, ხო? აი მცხეთიდან თბილისში ადამიანი არ უნდა ჩამოვიდეს ავტომობილის გასაკეთებლად. Goridan თბილისში არ უნდა ჩამოვიდეს, გორში უნდა ვაკეთებდეთ მანქანას. Მთელი საქართველოში უკვე დაკომპლექტებული გვაქვს ძალიან კარგი ცენტრებით, ძალიან კარგი თანამშრომლებით და თითქმის დღეს როგორც გითხარით, როგორც მოგიყევით, 200-მდე ავტომობილს ვაკეთებთ. Პარტნიორები გვყავთ ძალიან კარგი, აქ არავის არ უკარგავენ თავის ცოდნას, თავის პროფესიას. Აქ ყველაფერი არის კანონით გაწერილი და კანონით გათვლილი. Თუ არის ადამიანი, თუ მუშაობს, რა თქმა უნდა, თავის დროზე უნდა მას საკვების ჩასაცმელიც და ყველა პირობა უნდა შეუქმნა იმისთვის, რომ ის სიამაყით მუშაობდეს ჩვენ ცენტრში. ღეთ და ღამე არ დამისვენია, ძალიან კარგი კოლექტივი მყავს, მაგრამ ახალგაზრდებით არის ჩემი გუნდი მთლიანად დაკომპლექტებული. Დღეთ და ღამე არ ეძინა ამ ახალგაზრდებსაც, რომ ჩვენ რაღაცისთვის მიგვეწია და ჩვენ ბრენდი ყოფილიყავით. მოცემულ ავტომობილზე შესაძლებელი იყო ზეთის ფილტრი, ზეთი, საწვავის ფილტრი, ჰაერის ფილტრი, სალონის ფილტრი. Თითქმის ყველაფერი უკვე შევცვალეთ, დაგვრჩა მხოლოდ ჰაერის ფილტრი. ყველა ნაწილი ჩვენ გვქონდა, რა თქმა უნდა, საწყობში, შეგიძლიათ გვესტუმროთ. Აუცილებლად ყველაფერს შეგიცვლით მოკლე დროში, ყველაფერს შეგიცვლით ხარისხიანად, გვესტუმრეთ. Ყველა ნაწილები, ასევე ხუნდები, ზეთები, ყველაფერი გვაქვს. Არანაირი პრობლემა არ არის. Თავარია მოვბლანდით ჩვენს ცენტრში. არავითარ შემთხვევაში არ ინანებ. მრავალწლიანი მუშაობით მიღებული გამოცდილება და გუნდი, რომელიც დამფუძნებელს გადაწყვეტილების მიღებაში ეხმარება. მათე მოტორში ყველასათვის სასურველი სამუშაო გარემო და პირობებია შექმნილი. Ამდენი ვისაუბრეთ მათე მოტორსის წარმატებაზე და მინდა გითხრათ, რომ ბიზნესში ერთი ადამიანი ვერასდროს წარმატებას ვერ მიაღწევს. ბიზნესში უნდა იყოს გუნდი. Და მე, რა თქმა უნდა, შევარჩი ახალგაზრდა ადამიანებიდან დავაკომპლექტე გუნდი. Ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები ჩემთან მუშაობენ, ჩემს კომპანიაში ძალიან დიდი ხანია. მაგალითისთვის კოტევა ხანია 14 წელია ამ კომპანიაში მუშაობს. Სოფი კოჭიჭელეიშვილი მუშაობს იურისტად დიდი ხნის განმავლობაში, ელენე ოქროაშვილი, გიორგი, ნანა. Ეს ადამიანები ყოველ დილით დაკვირდებიან, თუ ვინ რას აკეთებს. დარწმუნებული ვარ, ამ ახალგაზრდების გვერდზე დგომით, ამ ადამიანების მუშაობით, რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვარ და წარმატებებს ამათთან ერთად მივაღწევ. დღეს კომპანია არის ახალგაზრდებით შექმნილი, დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც ახალგაზრდებით დაკომპლექტება, როცა უფრო გავიზრდებით. მათ, ვინც მათე მოტორსის სერვისით ისარგებლებს, ავტომობილს შეაკეთებს, გამოცვლის ზეთს, ან გარეცხავს ავტომობილს, საშუალება ექნება ავტომობილის შეკეთებას მყუდრო გარემოში დაელოდოს. ამ ადგილს გელა ბარგალაია თავის გუნდთან ერთად ხშირად სტუმრობს. Მეგაპროექტები მათე მოტორსში. Სასკოლო და სამგზავრო ავტობუსები კომფორტის მოყვარულებს. მერიასთან მოლაპარაკების საფუძველზე უახლოეს მომავალში ძველი ავტობუსების განახლება იგეგმება. ავტობუსების საკმაოდ ფართო არჩევანს მათე მოტორსში იხილავთ.
ყველაზე დიდი პროექტი დღეს, რაც იგეგმება საქართველოში არის, თქვენ იცით ეს ყვითელი ავტობუსების შეცვლა. Ჩვენ ყავს პარტნიორები თურქეთში კარსანი, რომელიც უშვებს ყველანაირ ავტობუსებს. ეს ავტომობილები ყველანაირ სტანდარტს აკმაყოფილებს და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მერია მიიღებს სტორ გადაწყვეტილებას და აუცილებლად ჩვენთან დაიწყებს მოლაპარაკებებს უფრო უკვე ღრმად. რაც შეეხება მეორე ძალიან დიდ პროექტს, კიდევ ძალიან დიდი პროექტი არის თვითონ მთავრობაში, ეს არის კიდევ 1000-მდე ავტობუსი, მაგრამ ეს უკვე სასკოლო ავტობუსი პატარა. სახელმწიფო აკეთებს ესეთ პროგრამას, რომ ყველა სკოლას უნდა ყავდეს ავტობუსები პატარა, მიკროავტობუსებს რო ეძახი დაახლოებით ასეთი ტიპის და ჩვენ გვინდა ეს პროექტი ჩვენ განვახორციელოთ ისე როგორიც არის ყველა დალაგებულ ქვეყნებში. ახალი ჰოლდინგური კომპანია საქართველოში ბარკალაიას გრუპი სხვადასხვა კომპანიებს გააერთიანებს, რომელშიც მათე მოტორსიც შევა. ჩამოყალიბდება ახალი ჰოლდინგური კომპანია, რომელსაც თქვენ ხედავთ და ერქვა ბარკალაიას გრუპი და ამ ბარკალაიას გრუპში შემოვა ყველა ჩვენი კომპანიები, რაც ჩვენ გვაქვს პატარ-პატარა კომპანიები და იქნება ერთ-ერთი ჰოლდინგი საქართველოში და ეს გვინდა ძალიან მაღალ დონეზე იყოს წარმოდგენილი. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მათემოტორს იყოს ყველაზე ძლიერი კომპანია მთელს ამიერკავკასიაში.